$900,000 მეტი ზიანი და მოტყუებული ბინათ მშენებლობის თავმჯდომარე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისთვის ყოფილ ნოტარიოს ნუნუ გინტურს ბრალი წაუყენეს. ვინარის ნუნუ გინტური, რომელსაც ყოფილი ხელისუფლების დროს ქონების წართმევისა და ეგრეთ წოდებული ქონების დათმობის საქმეების თანამონაწილე დასახელებენ და რატომ მიიჩნევს თავად გინტური თავს პოლიტიკურ დევნილად. სკანდალური ნოტარიოსის საქმის დეტალები ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. Გოჩა მაჩაიძემ სპორტის სასახლესთან ეს საცხოვრებელი კორპუსი ააშენა. Ამბობს, რომ მშენებლობის პროცესში თანხა დაჭირდა და ნოტარიუსი ნუნუ გინტური კერძო იპოთეკარისგან შეღავათიანი სესხის აღებას დაპირდა. თუმცა, როგორც ამხანაგობის თავმჯდომარე მიიჩნევს, თაღლითური სქემის მსხვერპლი აღმოჩნდა. დაზარალებულის ინფორმაციით, ნოტარიუსმა სესხის ხელშეკრულების ნაცვლად უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულება გააფორმა, რის შემდეგაც უკანონოდ გაყიდეს მისი უძრავი ქონება. საბოლოოდ ზიანმა $900,000-ზე მეტი შეადგინა. ვიგრძელი, რომ ესენი მე არ გამაყიდენებენ ბინებს სარცალკე და ჩადებული აქვთ ის, რომ აი ესეთი ამხელა კორპუსი უნდა წაიღო. მე ვიცი, რომ ეს თანხა წამოიღო ნინო გინტურმა. საგამოძიებო სამსახურმა ნუნუ გინტურს ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით წაუყენა. თუმცა ის არ დაუკავებია. გინტურთან ერთად ბრალდებულია ია იაშვილი, რომელიც ასევე სანოტარო ბიუროში მუშაობდა. გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულებმა დაარწმუნეს ერთ-ერთი ბინაჩვენებლობის ამხანაგობის თავმჯდომარე, რომ დაეხმარებოდნენ მას შეღავათიანი სესხის მიღებაში. რეალურად კი სესხის ხელშეკრულების ნაცვლად მოტყუებით გაუფორმეს უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულება. ეს იუსტიციის მინისტრის ბრძანებაა, რომლის მიხედვითაც გინტურს ნოტარიუსის უფლებამოსილება 2014 წლის 17 მაისიდან ჩამოერთვა. გადაწყვეტილების საფუძველი გინტურის წინააღმდეგ სამინისტროში შესული საჩივრები გახდა. კოსტავას 47 ნომერში კვლავ არის გინტურის სანოტარო ბიურო. თუმცა ყოფილი ნოტარიუსი ოფისში არ იმყოფებოდა. სატელეფონო საუბარში კი ბრალი არ აღიარა და პროცესს პოლიტიკური უწოდა. ეს არის პიარისთვის გაკეთებული, ვიღაცის სასარგებლოდ გაკეთებული, ვიღაცის ინტერესებისთვის გაკეთებული. ეს არის პოლიტიკური, მე არაფერი არ დამიშავებია, 30 წელი ვმუშაობ ნოტარიუსად, ერთი დარღვევა არ მაქვს, მე დავედიან იმაში, რაც ყველაზე კარგად ვიცი და ეს არის ერთი ადამიანის ინტერესებისთვის გაკეთებული. მე მონათმული ვარ ვიღაცებისგან, ნაციონალების ნოტარიუსად, ღამის ნოტარიუსად, მიშა სააკაშვილის და ადეიშვილის ნოტარიუსებად. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ნუნუ გინტურს უკანონო მოქმედებებში ადანაშაულებენ. ყოფილი ხელისუფლების დროს გინტურს კერძო საკუთრების წართმევის პროცესში, პროკურატურის დავალებების შესრულებაში ადანაშაულებდნენ. ერთ-ერთი იყო ჭრელი აბანოები. როგორც აბანოების ყოფილი მფლობელი ამბობს, 2006 წელს პროკურატურის დავალება, რომ ქონება ხელისუფლებისათვის სასურველი ბიზნესმენებისათვის დაეთმოთ, სწორედ გინტურმა შეასრულა. ყველა აბანო ჩამორთმეულია და ამ აბანოს დირექტორები სათითაოდ მიდიოდნენ, ღამის საათებში ხდებოდა გადაფორმება. გინტურთან მიდიოდნენ ოფისში, ერთი და იგივე პროკურორებს მიყავდათ, გიორგი ხვედელიძე და ვალერი ლაცუზბაია. და არ გაჩენია ამ ადამიანს ერთი კითხვა მაინც, რომ რატო ჩუქნთა მქონებას სახელმწიფოს, რა მიზეზია ამის გამო. მუხლი, რომლითაც გინტურს ბრალი ედება, სამწლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.